შეუკვეთოთ აქვე ჩვენ სახლთან ახლოს აღმოვაჩინეთ ძალიან ლამაზი პიცერია, იტალიური პიცერია და რამდენი ხანია მე და ანდრიას პიცა აღარ მეგვირთმევია. და ახლა გვინდა რომ შეუკვეთოთ. მე პიცა ფუნგი შეუკვეთე და ანდრიასმა პიცა მარგერიტა. ნახოთ რა პიცას მოგვიტანენ. ძალიან მაინტერესებს. მართლაც მიხარია რომ ისევ თქვენთანა ვარ. ჩვენი პიცებიც მოვიდა, ცოტა მე მგონი დაეწვათ გვერდებზე, მაგრამ არა უშავს. ეს არის ჩემი პიცა ფუნგი და ანდრეასმა შეუკვეთა მარგარიტა. ცოტა დაეწვათ მე მგონი. მე ძალიან გემრიელად გამოიყურება. გემრიელად მირჩი. Lasst dir schmecken. ძალიან გემრიელი პიცა მივირთვით. ათი გეცოდინება რომ აქ კარგი იტალიური პიცერიაა. და ახლა გვინდა რომ ქალაქში წავედეთ. აქ კი უკვე მე და ანდრიასი შემოვედით გალერია კაუფოვის მაღაზიაში და გვინდოდა ჩვენი ლოგინისათვის ზეწრის შეძენა, რომელიც უკვე შევიძინეთ და ანდრიას მა უკვე გადაიხადა კასასთან, მე კი აი აქ ველოდებოდი, სადაც კი სკამი ვნახე, იქ ჩამოუჯექი, რადგან ძალიან დავიღალე. არ ვიცი თქვენ როგორ ხართ, მაგრამ მე ვგიშდები აი ამ თეთრეულის განყოფილებაზე. და ძალიან მიყვარს ლამაზი ფარდები, ლამაზი თეთრეული, ლამაზი სამზარეულო სტილოები, ლამაზი პირსახოცები და დარწმუნებულია რომ ნებისმიერი მანდილოსანი ასეა. რადგან ეს ჩვენ ბუნებაში გვიდევს რომ ესეთი სახლის რაღაცები, ესე იგი რა ვიცი, ძალიან მოგწონს და დარწმუნებული ვარ თქვენც ასე ხართ. შემიძლია ხოლმე, როდესაც დრო მაქვს, საათობით ვათვალიერო თუ რა აქვთ ახალი მიღებული. მოკლედ დღევანდელი დღე უკვე დასასრულს უახლოვდება, როგორც ხედავთ და ჩვენც უკვე მივდივართ სახლში. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ძალიან მიხარია თქვენი კომენტარები და თქვენგან შეხმიანება. ყველანი ძალიან მიყვარხართ. თქვენი მაკა. დროებით შემოკარგებო მომდევნო ვიდეომდე.